გამარჯობათ. წინა ლექციაზე ჩვენ ზოგადად ვისაუბრეთ საერთოდ რა არის სისტემური ფსიქოლოგია, რა არის სისტემური აზროვნება. Ძალიან მოკლედ მიმოვიხილეთ რვა ვექტორი. დღეს დავიწყოთ უკვე კონკრეტული ვექტორების განხილვა. დავიწყოთ კანის ვექტორით. თუ რატო კანის ვექტორით, ამას თანდათან ლექციის მიმდინარეობის დროს ავხსნით. ასევე თვითონ ვექტორს გავშლით და ზოგჯერ პერიოდულად იქნება სხვა ვექტორებთან შედარების ფონზე, რაც უფრო შემდეგ და შემდეგ წავალთ, უფრო და უფრო სიღრმისეულად წავალთ. თავიდან უბრალოდ არ იძლევა საშუალებას, რომ პირდაპირ ბოლომდე სიღრმეებში ჩავიდეთ, ამიტომ ნელ-ნელა უკვე უფრო და უფრო ინფორმირებულები იქნებით, უფრო და უფრო გეცოდინებათ, რას ვამბობ და რატო ვამბობ და უფრო და უფრო საშუალება გვექნება, რომ ის ლექციები უფრო და უფრო სიღრმისეული გავხადოთ. წინა ლექციაში ჩვენ თქვით, რომელია რა რვა ვექტორია და თქვით, რომ არის 4 ზედა და 4 ქვედა ვექტორი. ზედა ვექტორებს მიეკუთვნება ვიზუალი პნოსვა, ორალური და სმენის ვექტორები, ხოლო ქვედა ვექტორებს მიეკუთვნება კუნთი, კანი, ანალური და ურეთრალური ვექტორები. რა არის კანის ვექტორი? ეს არის სივრცის მეოთხედის ნაწილი. თუ სხეულს შევხედავთ, კანი ბლინდება საზღვრად ჩვენი სხეულის შიდა სისტემასა და გარე სამყაროს შორის. Practiculat, შემოკრულია მთელ ჩვენ სხეულს როგორც ერთი მთლიანი საზღვარი და იცავს ერთგვარად როგორც აი კედელი ოთახებს, როგორც ციხესიმაგრეს კედლები, ისე იცავს სხეულს, ხო? Practiculat ეს არის კანის გარეშე, აი შეიძლება თქვა სხეული დაშლისთვის არის განწირული და ზუსტად იმავე ფუნქციას, რასაც სხეულზე ასრულებს კანი, ასრულებს კანის ვექტორი საკაცობრიო მასშტაბით. კანის ვექტორი ვლინდება ერთგვარ საზღვრად, ერთგვარ შემკრელად, შემაკავშირებელ გოლად სხეულსა და აი და ერთგვარად დამაცილებელ გოლად სხეულსა და გარე სამყაროს შორის. და ზუსტად იგივე ფუნქციას ასრულებს ჯგუფის მასშტაბითაც ვექტორი. ჩვენ თითოეულ ვექტორს განვიხილავთ როგორც სხეულზე, როგორც კონკრეტულ ინდივიდში და ასევე განვიხილავთ ვექტორის ფუნქციას ჯგუფში. კანის ვექტორიანი ადამიანები, განვიხილოთ როგორები არიან ისინი, როგორ ავლენენ თავს, რა სურვილები აქვთ, რა აქვთ ფსიქიკაში, როგორ მოქმედებენ, აზროვნებენ, ურთიერთობენ. როცა არქეოლოგებმა აღმოაჩინეს პომპეი, წააწყდნენ ერთ საინტერესო დეტალს. იყო რამდენიმე ადამიანი, რომელიც ოთახებში, სადღაც განძეული ცავზე ოთახში შევარდნილი, მოხვეტილი ფულის მონეტები, ჩაბღაუჭებული ორივე ხელით და დაღუპულები ბედნიერი სახით ფულის მონეტებით. წარმოიდგინეთ სიტუაცია, ვულკანი რაღაც ფერფლით ცვივა, ლავის გროვები, ყველა გარბის, და ესენი ცდილობენ გადაარჩინონ საკუთარი ძვირფასეულობა. მოაგროვონ რაც შეიძლება მეტი, გათვლით, რომ ხვალ ეს დამთავრდება და ჩვენ დაბრუნდებით, ყველაზე მდიდრები ვიქნებით, ყველაზე მეტი რესურსი გვექნება ჩვენ, ყველაზე მეტს გამკარგავთ. პრინციპში რომ ვთქვათ, კანის ვექტორი ვლინდება სისტემურ მომავალსა და წარსულს შორის. ჩვენ წინაზე ზოგადად თუ წინა ლექციაში ვახსენეთ, რომ არის წარსული ანალური ვექტორი, რომლის ფუნქციაც არის მთელი უზარმაზარი საკაცობრიო, რამდენიმე ათასწლოვანი საკაცობრიო წარსულის შენახვა, დაარქივება და გადაცემა მომდევნო თაობებისთვის. არის მეორე ურეთრალური ვექტორი, მომავალი, რომელიც ყოველთვის მიმართულია მომავლისკენ. საერთოდ არ უყურებს რა იყო წარსულში, მუდმივად უმუხრუჭოდ აწყვეტილი მიდის მომავლისკენ. მიუძღვის ჯგუფს, გამომყევით და გადი, მიდის, მიუძღვის. მაგრამ არის, უნდა იყოს ვიღაც ამ წარსულსა და მომავალს შორის, ვინც დღევანდელობას განკარგავს, ხო? იმიტომ რომ კარგია მომავალი, კარგია წარსული, მაგრამ დღეს რა? რას მომცემს ის, რომ ხვალ ვიქნები იდეალურ მდგომარეობაში? არაფერს. რას მომცემს, რა ძლევს ის, რომ ჩვენ დიდი წინაპრები ბრძენები იყვნენ და ყველაფერი კარგად იყო იმ შორეულ წარსულში? არაფერს. დღეს გვინდა არსებობა, დღეს გვინდა ჭამა, დღეს გვინდა სიცოცხლე, დღევანდელ პირობებში გვინდა აწმყოსთან შეგუება.
Aris momenti. Adamiani tsulis landshafts. Mere es shetsulili garemo, tsulis titon adamias da es mudmivi tsulebebis procesi zogjer sakmaut kivneulia, gansakutrebit imatvis, vits tsarsulzia mijaqvuli, kho? Da amito ari viqats, vins ai una adaptirdes zalian strapat am shetsuli garemostan, kho? Sheitvala ragats utseb moxta ragats. Nu magalitat moxta tsunami. Am tsunami da guaqena chven akhali shetsuli mdgomareobis tsinashe, rats gushin ari kho. Chven ar mousrebivat ar guinakhaws ra khteboda am dros, asaketebda chven zinaprebi. Ar uitit, ho cargi, beladi ca uitua zimar, saad rogur, anairat, raga uake tot, uisat sa uidet, ho, kibaton varis beladi, vin si zileva bzanebeb, șekri bauș gubs, etuis rohal cu gamagdi, cu ela pericar, ga tiknebat, amum chemit, ce nu cate smo altul, bă, vi, raga uake tot, saad daud get, rogur, gaunat zilet, vina funcția și asulos, marto is arari, nu cu ela niertat, antebuli gaukoit, ari saciro funcție, ho, am drăguț ce deva ca niște lectori. Romel Zalian Martinuat îi truiș. Ai bela doar cu gămul care tu gâni zeli daieți care tot hot hot rigze. Sucoala nu este tu ai zis tu ai nuca. Șenășe șeșas moițat. Șenășe da apop. Șen tuat ce tuau. Șen ragați asta. Coala pe puncteps. Gada anatilips. Anu bela dis brzane băs moițans masepta. Aranjilips da gada anatilips. Jupz da la gips. Jupz sise. Ro coala. Ho manageri asupra tuat. Shakeraus. Rogon lindebian gara garegnuli mahasiatebilebi aqt, ra ktsevebi aqt kanis vektorianebs. Dziritadat pirvel rikshi modi davitsqeb ertvektoriani individebis ganxilvit. Sanam lekcias upro tsin zaviqan utqiro dghevandel pirovebshi praktikulat agar lindebian ertvektoriani individebi. Dges landshafti sakmaot aris gartulebuli da adamianebis umetesobas aqt sashvalos 4-5 vektori. Magram, upro karga dadvilat ro iqos gasagebi, kho? Pirvel rikshi gavxsnit ertvektorianebs da moguianebit mere ube vektorobis kombinatsiebis shekrebis printsips avxsnit da kombinatsiebsats ganvikhilavt. Ertvektoriani kanebi dziritadat arian sakmaot sustebi. Susti agebulebis ganxtrebi ხშირად ნერვული მოძრაობები, გინახავთ ალბათ ქალი, რომელიც იქექება ჩანთაში, ვაიმე ჩანთაში რაღაც დავკარგე, ნეტა სად არის, ვაიმე მობილური, ხალხო სად არის მობილური, ვაიმე დეტა, რაღაცა ქუნა იყოს, დადის იქექება სკანის აწვალებს, ასე თითებს ნუნებს იწვალებს, ან რაღაც ისე იკნეც თითებს, ხშირად კანი ფექტორიანებს ასეთი ნერვული მოძრაობები ახასიათებთ. ასევე ახასიათებთ ძალიან ხშირად განმეორებითი ჟესტები, აი რაღაც ასეთი, ან ამკრძალავი, საერთოდ კანის ვექტორი საზღვარია, როგორც ვთქვით, კანის ვექტორის ფუნქცია არის ერთგვარად, ერთი მხრივ ხო, ადაპტაცია გარემოსთან, მაგრამ მეორე მხრივ უნდა ააგოს საზღვარი ჩვენ სივრცესა და გარე სამყაროს შორის. ამიტომ აწესებს ერთგვარ აკრძალვებს. Კანის ვექტორი ვლინდება არა მარტო სხეულის საზღვრად, არამედ საზღვრად გარე და შიდა ფუნქციებს შორის, ყოველგვარ საზღვრად, ყოველგვარ აკრძალვად, მათ შორის კანონად, რომ ხალხს უთხრას, რომ არ შეიძლება. ეს არის საზღვარი რა შეიძლებას და რა არ შეიძლებას შორის. ამიტომ ძალიან ხშირად საყვარელი სიტყვა არ შეიძლება. როგორც საკმაოდ ისე, არ შეიძლება, გითხარი არ შეიძლება. Nu აკეთებ ხო ძალიან ხშირად კანის ვექტორიანისგან გაიგონებთ ფრაზას არ შეიძლება ასე ნუ იქცევი ამას ნუ აკეთებ იმას ხელი არ მოკიდო არ გაინძრე იქ არ შეიძლება ნუ ხმაურობ ნუ იცინი ცოტა წნარად რამდენს ხაკუნობ არადა თვითონ ყველაზე მოუსვენრები არიან კანის ვექტორიან ბავშვს ერთი წუთი ვერ გააჩერებ სულ წრიალებს სულ ცქმუტავს გაკვეთილს ასე იქცევა ვიღაცას თმას მოქაჩავს ვიღაცას რაღაცას ესური ასე იდგება ვაიმე არა კი არაფერი მოხდა ისე ზარი რო დაიწყება პირდაპირ სკანი გაწია წამოხდა ე ზარია აი ვერაფრით ვერ გაიგებს სკანის ვექტორიანი ბავშვი ზარი შემდეგ თუ ეტყვის მასწავლებელი დაჯექი რატო ზარი იმისთვის ნიშნავს საზღვარს იმ დროს რომელიც სამუშაოდ ეკუთვნის და იმ დროს რომელიც თავისუფალი უნდა კონდეს შორის დასვენებაზე ასწავლონ ნიშნავს რომ თქვენ მის თავისუფალ დროს იპარავთ სამუშაოზე რო შედან კანის ვექტორიანები, აი 6 საათამდეა სამუშაო დრო ჩამოკრა, აი 5:59 წამი, 6, всё, დააგდებს. კალამს წერს მაგალითად სიტყვას, რომ მე უნდა გავაკეთო რაღა 6-ია, ცს ხვალდავს წავედი სახლში. Rato დავკარგო ჩემი სამუშაო დრო, ჩემი თავისუფალი დრო, თქვენ მოგცეთ, რას მელაპარაკებით? მეტი საქმე არ მაქვს.
Tropulia, egreki ar ari. Qualaperi efekt, saitot kanis vektori, efekturobis vektoria. Araperz araketebs zedmetat. Imito ro gaaketo zedmetat, nishnavs ro muktat mushaobs. Saitot kanis vektorian nebis azroneba ebudzneba datulas da gatulas. Ras nishnavs es. Kanis vektoris funktsia rogorc tvkit. Aris ra ațmcoși, gankarva, efecturoba, atunci seba, sasicotul resursebis drezda ehla, șegla sa ca tobrio rezervis, amito, ani sectoris azroneba, epuzneba, gatvlit azroneba. Hvela pers angarișobe, hvela pers itulian, hovelit amigat erilia, ca sa putem, ca nu-i tare mult ani sectorian, ai practiculat, ai regimul, ai dro. Da, ძალიან გათვლილი აქვს, აი 5 წუთსა და რაღაც წამზე აქ უნდა წავიდე, 6 საათსა და 17 წუთზე აქ უნდა ეს უნდა გავაკეთო. Ყველა მოძრაობა, ყველა მოქმედება გათვლილი აქვს. Ასევე გათვლილი აქვს ურთიერთობები. Როგორც ვთქვით, ყველა არაფერს გაგიკეთებენ, სათკანის ფაქტორიან ბავშვებს ხშირად უყვართ, აი ტყუილები, მაგრამ ეს ტყუილები არ არის ისეთი მასშტაბური ხასიათი, როგორც წესი ეს არის თავის დაძრენის, გამოძრენის ტყუილები, რომ რაღაცნაირად შეეგუოს სიტუაციასთან, ადაპტირდეს. Ნუ მაგალითად სწავლობ კლასში, მოვიდა ახალი მოსწავლე, ძალიან ყონიერია, მე პატარა ვარ, ეს ფიზიკურად ძლიერია, მერევა. Ხო არ მეგობრობთ, რა კარგი ბიჭი ხარ. იცი, აი ნახე რა კარგი კევი გაჩუქო. Ან ნახე რა კარგი გამბედი. Უი, შეთქონია სათამაშო. Მე რო გუში კევი გაჩუქე, გახსოვს? Მოდი შენეს ვაჩუქე, რაღაც სათამაშოები გავცვალოთ. Საერთოდ მთელი მისი აზროვნება მიდრეკილია, მიიღოს მეტი ვიდრე გაცემს. Მაქსიმალურად ეფექტურობაზე, მაქსიმალურად გათვლაზე. Და ხო, იცით, არის მეორე ფსიქოტიპი ანალები, რომელიც ძალიან პატიოსნები არიან, ძალიან აკურატულები, კეთილშობი, ამ მას სხვანაირი აზროვნება აქვთ, იმათ სხვა ფუნქცია და ხო, ისინი კანის ვექტორიანებს უძახიან, ნაძირალებს, ვიგოდნიკებს, მომხვეჭელებს. პრინციპში ასია ერთი მხრივ, იმიტომ რომ ხო, მთელი მათი აზროვნება გათვლაზია. Da, ho, sargebeli unda miigos efekti. Nu upe ganvitarebis donezia mere damokidebuli, ese am efektis mireba unda pirada tavistvis, tu sxvebistvis. Zalian khshirat arian khelgamkravebi, gansakutrebit stresebis dros. Ogots arasodes ar gamotqdeba ro moipara. Zalian khshirat gaigoeb, ras kve moipare, ki ar moipare chemi avighe. Kurdebis khvebia ra, chemi moparuli pasta dainakhe da. Imas ver amtsnevtis milionebs iparaven direktorebi. Khalkhi milionebs ijibas, ka me ra iqo eti pasta zavighe. Gadamaqolet tan ra am pastas. Arada zalian khshirat dakhavt ro ganvitarebeli kanis sektoriani brundeba sastubrodan da aqs sapnebi pisakhotsebi chikartebi tsamogebuli. Ერთი გუფასოთ იყო, წამოვიღე, მე ხო ერთი ის, მე არა, რა თქმა, კი არ მომიპარავს კაცო, ეს გუფასოთ იყო და წამოვიღე უბრალო. Ხელს გავაყოლე, ისე კი არა, სულ არ მიდოდა გამყვა კაცო. Ანუ ცოცხალი თავით არ აღიარე, ყველა ქურდია მის გარდა. Ნუ განსაკუთრებით კიდევ ამბობ, თუ განუვითარებელია, აი აქ საერთოდ მაშინ, ნუ აქ კანის ვექტორიანებს აქვთ ერთი უნიკალურობა. Საერთოდ ყველა ვექტორის ეროგენული, საკუთარი ეროგენული ზონა ვლინდება ზედმეტად გრძნობიარეთ. Ანუ კანის ვექტორიანებს აქვთ ტაქტილური, აი კანის შეხება აქვთ ძალიან ესეთი ნაზი კანი აქვთ და ძალიან გრძნობიარეები არიან შეხებაზე. Ძალიან ხშირად შეხებითი მეხსიერებაც კი აქვთ და აი ძალიან ხშირად იმახსოვრებენ მაგალითად აი სასიამოვნო შეხებას. Nu ai ești nazi și heba, ai albat gagigiat, zgapari prințesa Muhudo Smartfalze, ho? Roca ești Muhudo Smartfalz, zdob zramte nimeni lei biscuiș. Ai, ca inspectorii, am știut, am magalit at ragața atualiere, scagaldeps, dai sadrat atit, hutati purtul biscuiș, ai ragaț Smartfalz, ai ragaț, dai, ai mei, tori se ești pa țara, ai se ti nazi dau gznobi ale titebi, rog gznobs. Განუვითარებელი კანის ვექტორიანს ასევე ნაზი კანი აქვს, ასევე ძალიან გრძნობიარე კანი აქვს და ასევე კარგად გრძნობს საფულეს ხვის ჯიბეში. Და იდეალურად ძალიან მოქნილი ხელები აქვთ და თავისუფლად შეუძლიათ ამოგაცალონ. Ძალიან კარგად, აი კანის ვექტორიანებს ახასიათებს ძალიან მანევრირება.
Albat gine xalt cu ceași zogi tadis rogut statui da da baj baj da cu ele perimia. Da meori am dus gaturi ba gamuturi ba ragat cise ti ai ragat da uarde ba uce pertimo cu cei ai tatse cise naza ragat ai clasicuri modrau be bitai lamazi modrau be bia cu ceași ai suru gadace dilico cise gaturi ba gamuturi ba cu ele sinusrebs sulis magra ai ara uce jachio ai anali magali tat cu anali sectoriane bitatu bi da baj baj be ai zant atragat cise ti Ușcă cu tine da o arde, că nașe ai tăcere, suna găcer des, material des, tai cu zos, xuneșii tai care da. Cam sectorii ale viara, pe da, opta morcă, pe la feri, să tu cam sectorii ale la feri egrea, opta morcă. Aris, es, cam sectorii ale pse, vina ida naptes. Unicalu robaro, atam coșit chorobin, ho? Amito, zalian cargat adaptirde bian, zalian cargat egue bian garemot. Practiculat, modraume landschaft tanerta, tras nișnauses. Șeițul la landschafti, imt am soiț lebacani, anu esc anisectorian, rahat suleba, mohta, esc anisectorian, tu zari signalul, auțilebeli, iar dau honebliu șeițul. Practiculat, canul fraza, auțre drospehi. Meore psihotipebi, analebi, romlis funcția tari, țarsului, magalita, ho, mutumivate mitirian țarsul, mutumivate ambobero, ceni didici, naprebi, asiari, ceode, modi ce ochedot, rasakete, ceni bzenici, naprebi, modi ce ochedot, ra, canisectoria nebistis, canisectoria nebistis, sahmi asiari, șen, ficlop, țarsul, nici n-au strălucit, am orci drog. Sartehla, kide ti momenti aro vera uimihla ganskhovobul psikhotipebi da ragas damas zalian sva tipis akhmatirdeba qvelastvis kho samparoshi arjebseboben tavisnairebi nu magalitistvis kanisektorianebi fikrobe ro gashebo qvela kanisektoriania qvela matsavit momkhvecelia qvela matsavit gatulit azrovnebs amito es zanti da tlankianalebi kanisektorianebi tvis arian zedmetat moukhneli da doklapia kanebi Isini vitezat reacții și strabei ma ze strabia, magali tatu retrale, iar eu pălează gachnili da gai zvera carne vivatuis. Ho, sam caru, holo trenaire bizgan ședgeba, holo trenaire biari angarșeba, nu i-ai dat tren, erti suli guapsuro, adamian, pisto da, ca psocros pisto da ulaha, te greveți au gliceau, am uitat, ca nici de bismir, ca nici sectoria, zgoni, iar eu pălează asetia, am uitat zalina hșirat, Sah, sa debel, zarmazar, care be, am care be, am venit, mi-a scoat asta firmi, sahet, ce am ochi de be, am sahet, mi-a de, am venit, mi-a sahet, mi-a sahet, taiuli, am la pers, am ochi, mi-a venit, am ochi, am dar ce-a hia, dar ce-a tuli, ai hoven la bize, șuxatski, ai, a, te be, te ești zedveti, am iar dat-o, ai mergi bețes. Erti te trei zedveti, dai hupa, dai țera, dai hupe, ეს ძალიან ხშირად აქვს. Ნუ კიდევ ძალიან ბევრია განვითარების დონეზე დამოკიდებული და განვითარებული კანისექტორიანი უკვე ბიზნეს საკეთებს, უფრო მასშტაბურ გათვლებს საკეთებს და რა თქმა უნდა ასეთ წვლილმანებს აღარ დადებს, მაგრამ ის მაქსიმალური ეფექტურობა ფსიქიკაში ნებისმიერ შემთხვევაში რჩება. Ასევე ის რომ მაქსიმალური სარგებელი მიიღოს, ასევე რჩება უბრალოდ განვითარებულმა განვითარებლისგან განსხვავებით იცის რომ დღეს მაგალითად თუ გავიღებ მე ბიზნესისთვის ვთქვა 20000, ხო ეს დახარჯული 20000 მომცემს 50000. Კიდე ერთი მომენტი, კანისექტორიანებს ურთიერთობებს აწყობენ სასარგებლოობის პრინციპით. Საერთოდ ყველა თავისი პრინციპით, ხო? ანალისექტორიანები მაგალითად ურთიერთობებს იწყებენ სანდოობის პრინციპით. Unti sectorianebi ჯგუფურობის პრინციპით, ანუ რამდენად შეიძლება ჩვენი ნაწილი გახდეს, ჩვენი ჯგუფის ნაწილი. Ურეთრალები უფრო იმით რამდენად შეუძლია ამ ინდივიდს სარგებელი მოუტანოს თელ ჩვენს ჯგუფს. Ნუ კიდე სხვები სხვა პრინციპით და კანისექტორიანები სასარგებლოობით, ანუ რამდენად სასარგებლო შეიძლება იყოს ეს ჩვენთვის. ზეგან მოიყვანე ახალი კლასელის მაგალითი. Ასევე როცა იზდებიან ზუსტად იგივე პრინციპით, ხო? Კანისექტორიანი მიდის ახალ სამსახურში და მეორე დღეს უკვე იცის ვის რამდენი აქვს ხელფასი, ვინ რას აკეთებს, ვინ ვისთან დადის, ვინ ვისთან არის, ვის ადარი, ვინ შეიძლება, ვინ მეგობრობს დირექტორთან და ვინ შეიძლება დირექტორთან დაახლოებაში მოეხმაროს. Საკმაოდ ისეთი აი
როგორც ვთქვა, მლიქველური დამოკიდებულება აქვს კარიერის მწვერვალზე მყოფებისადმი და ძალიან ხშირად ასევე საკმაოდ თავხედურად უყურებენ იმათ, ვინც მათზე ქვემოთ არის. რატო? Ну, эффектурობა ასევე, ბარმი. А, ეს დირექტორია, ну, მაშინ ამის ჩაიზედა პატიჟებაც შეიძლება. А, ის გენერალური დირექტორია? ბატონო, ხო სადიზე ხომ არ მეწოდით? ჩაულებრივი სასარგებლოობის ეფექტურობის პრინციპია. Თუ გავყვებით. Თუ როგორ აზროვნებენ და როგორ ურთიერთობენ, ეს გამოდის მათი ფუნქციიდან. Ну, ეს ფუნქცია, როგორც თქვი, არის ეფექტურობა, ეს არის მორგება. Და შესაბამისად, კანიფექტორიანები აზროვნებას აფუძნებენ ზუსტად ეფექტურობაზე. ეფექტურობაზე მოწყობილი აზროვნება და ну, რა ხდება, მაშინ როცა ეფექტურობაზე მოწყობილი აზროვნებაში ხდება დარღვევა. Ну, მაგალითისთვის წარმოვიდგინოთ სიტუაცია, რომ ყავს კანის ვექტორიანს ანალიზ ვექტორიანი მამა. Ანალიზ ვექტორიანი მამა, რომელიც მთელი თავისი ფსიქიკით მიჯაჭულია წარსულზე, მთელი თავისი ფსიქიკით ცხოვრობს წარსულში, ეს ტრადიციები, რაინდობა, ვაჟკაცობა, ეს ჩვენი დიდი წინაპრების მიტირის და ამ დროს იბადება შვილი ასეთი მოქნილი, ასეთი გაქნილი, რაღაცნაირი, აი არა ინტერესებს ეს შენი დიდი წინაპრები და მოკალი რო არიგებს ეს мама რო 100 ლარის ყოფნა ყოლას 100 ქონას 100 მეგობრის ყოლა გერჩიოს რო ეს ფიქრობს 100 ლარით უმაკ 100 მეგობარი აჯანდაბალთმინდაო ამიტომ ანალიზ ვექტორიანი мама ჩათვლის რო დროა ეს ნაძირალა მოარჯულოს ანალიზ ვექტორიანები ამას სერიოზულად უყურებენ და ხშირად ეს მორჯულება ცემაში გადადის ну განსაკუთრებით წარმოიდგინეთ ცემს ყოველ დღე. Ну, იმიტომ რომ ეს კანიფექტორიანია, სხვანაირი ფსიქიკით გაჩნდა, არ არის ის რა, არა ინტერესებს ეს 6000-იანი წარსული, არა ინტერესებს წინაპრები, ტრადიციები, არა ინტერესებს ისე რა, 20-მეული ისტორიის, იმიტომ რომ ამას ძალიან მარტივად ურჩევნია წაიკითხოს პატარა ეკონომიკური ბუკლეტი, პატარა საინფორმაციო რაღაც გადახედოს, ხო ეს და всё, ყველაფერი იცის რა ჭირდება, დანარჩენი უბრალოდ კიდია. Da, ეს ანალიზ ვექტორიანი მამა ასე არ უყურებს საქმეს. Და ამიტომ უნდა შვილიც თავისნაირი იყოს. ჩემი შვილია, რასაც მინდა იმას უზავ. ასეთია ანალური მიდგომა. როგორც მინდა ჩემ შვილს ისე მოექცევი. ამიტომ ცდილობს აღზარდოს პერიოდულად ცემს, ზოგჯერ თამარსაც იყენებს მეტი დამაჯერებლობისთვის, შეიძლება მუშტიც უთავაზოს. Და ხდება რა? კანის ვექტორიანის ფსიქიკა ადაპტირებადია. Და ის იწყებს დროთა განმავლობაში შეგუებას ტკივილთან. Თუ ეს ძალიან ხშირად გრძელდება და თან ძალიან პატარა ასაკიდან ცემს, შეიძლება მდგომარეობა მივიდეს იქამდე, რომ კანმა ჩათვალოს, მისმა სხეულმა დაიმახსოვროს ტკივილი და ჩათვალოს, რომ ტკივილი ნორმაა. Რა ხდება ამ დროს? Ამ დროს ის იზრდება ისე, რომ სხეული თხოვს ტკივილს. Сხეული უბრალოდ ითხოვს ტკივილს, იმიტომ რომ იმახსოვრებს და ერთი მხრივ ვიღებთ стресს, რომ ეს თავის ნამდვილ ბუნებაზე მაქსიმალურად ცდილობს უარი ეთქვას, იმიტომ რომ ფსიქიკას ახსოვს, რომ თავის ნამდვილ ბუნებას თუ გამოამჟღავნებს ტკივა და ტანჯვა და ამიტომ არ უნდა გამოამჟღავნოს თავის ნამდვილი ბუნება და მაქსიმალურად უნდა ეცადოს დაფაროს და ვინაიდან ეს мама ისეთია ამიტომ და საზოგადოებაში თუ ისეთი ფასეულობებია, მით უმეტეს, უნდა ეცადოს, რომ მაქსიმალურად იმ ფასეულობებით იცხოვროს, მაგრამ მეორე მხრივ, ვიღებთ მდგომარეობას, როცა მისი კანი ადაპტირდება ტკივილთან და ტკივილი ხდება მისთვის მოთხოვნადი. Ну, ზოგჯერ ეს, ეხლა, უკიდურეს შემთხვევაში ეს შეიძლება მაზოხიზმისთვის გამოვლინდეს და მაზოხისტური ტენდენციები განუვითარდეს. Ну, ეს უკიდურეს ერთი უკიდურესობა. მეორე მომენტი, რომ შეიძლება უბრალოდ თავისი კანური ეფექტურობა მოგვიანებით ვეღარ გამოიყენოს, ვეღარ გამოიყენოს თავისი საჭირო თვისებები, ეს თავისი ეფექტურობა, თავისი ადაპტირება, თავისი მორგება სიტუაციებთან და უბრალოდ გაიზარდოს ერთი ნაკლები ღვლიანი ადამიანი, რომელიც შეიძლება მოგვიანებით დაადგეს ფულის შოვნის შედარებით მარტივ გზას, მაგალითად ჯიბის ქურდობას. Ну, сутенёробас, медзаобас, ну, საერთოდ ეს ყველაფერი პროფესიები
ძირითადად სხვადასხვა კომბინაციებში, მაგრამ კანისოპტორის გარეშე არც ერთ აბსაკვეში ადამიანი არ მიდის. Რა ხდება შემდეგში? Ну, ნების საერთოდ ფსიქიკის ფენები ერთმანეთზე დაწყობილია, როგორც აი აგურები, რა, ერთი მეორეზე, რა. Ანუ ერთი რაღაც გამომდინარეობს აუცილებლად მეორედან. Როგორც სწავლობს, როგორც იწყებს ადამიანი აზროვნებას, ხო? Რა არის აზროვნება? აზროვნება არის, როგორ აღვიქვავ მე გარემოს და ჩემ თავს ამ გარემოში, ჩემ ადგილს ამ გარემოში, ხო? Როგორც იწყებს ადამიანი აზროვნებას, რა აზროვნებას უვითარდება? Იმის მიხედვით, იმ აზროვნების ფასეულობების მიხედვით იწყებს ურთიერთობას. Ურთიერთობს როგორც იბაზეულობს როგორც პიროვნულ დონეზე, ანუ ჯერ ინდივიდუალურ ურთიერთობას სწავლობს, მერე ჯგუფებთან ურთიერთობას სწავლობს, კარიერა პროგრესის შემდეგ და აი იგივე ფასეულობებით ვითარდება. Თუ აზროვნების დონეში ყველაფერი კარგად იყო და ანუ აზროვნება ისწავლ, ანუ ამოიცნო ასე ვთქვა თავისი თავი კარგად, შესაბამისად მერე კარგად შეძლებს უკვე ვთქვა კანისტორის შემთხვევაში იყოს ეფექტური, კარგად იურთიერთოს, კარგად გათვალოს საქმე, თუ დაირღვა, ნუ მე მთელი რიგი, ანუ ის განვითარდა, მაგალითად კანისტორი აზროვნების დონეზე თუ შედგა როგორც ქურდი, ანუ ვერ წავიდა უფრო მაღალი დონის ფასეულობებზე, ის იურთიერთებს როგორც ქურდი, ის იმუშავებს როგორც ქურდი და განვითარდება როგორც ქურდი. ეს განვითარება რა თქმა უნდა არ იქნება ისეთი მაღალი და ის შეიძლება ვერ გახდეს მაღალი დონის მენეჯერი, მაგრამ მოიპარავს სამსახურიდან პასტებს, ფურცლებს, ჭიკარტებს შეიძლება გააყოლოს ხელს. Ну, თუ შანსი ექნება ფულიც. Რა ხდება ურთიერთობის დროს? Ну, მოდი ეხლა არის ორი ვარიანტი, ხო? Ну, აზროვნება კარგად ისწავლა, ან ცუდად ისწავლა, ხო? Თუ აზროვნება ცუდად ისწავლა, ხდება რა? Აკაც არის ორი უკიდურესობა. Მაგალითად წარმოედგინეთ ორი მომენტი. ის, ნუ საერთოდ კანის ვექტორიანები სტრაფები და მოქნილები არიან. ნებისმიერ ურთიერთობაში საკმაოდ სტრაფები, საკმაოდ კარგად ითვისებენ დროს, სივრცეს, ანუ ყველა რესურს საკმაოდ კარგად მაგვიზარას რო აყენებს, ხო, საშუალო კანის ვექტორიანი, როგორც წესი, აი ყოველთვის ასრების გაგვიძებას, იმიტომ აი ძალიან იდეალური ბიორიტმის შეგრძნება აქვს, ძალიან კარგად გრძნობს დროს, სივრცეს, ინფორმაციას, ყველაფერს, აი ძალიან სასარგებლო თაღიყავს კარგად. როცა ეს ცუდად აქვს განვითარებული, ხო? Ну, აქ არის ორი უკიდურესობა. Პირველი, რომ ნორმალურ დროს ან ჩამორჩება, ან უსწრებს. Ну, მოდი ახლა მაგალითად წარმოვიდგინოთ სიტუაცია, თუ კანის ვექტორიანი ჩამორჩება დროს. Რა შემთხვევაში ხდება ეს? Ну, მაგალითად წარმოვიდგინოთ კანის ვექტორიანი ბავშვი სკოლაში. Ну, რაღაც კონკურსზე. Ну, მოხდა რაღაც და თლათ ისე ეფექტურად არ გამოუვიდა რაღაც, როცა როგორც უნდა გამოსულოდა. Და მასწავლებელი უწევს ფინის ბურგას. შეუვარგისო. ასეთი უვარგისი რა ხარ? Რა გაიზარდე ასეთი უიღბლო? Ну, ეს შეიძლება ოჯახშიც მოხდეს, არ არის აუცილებელი, ანუ მოკლედ თუ კანის ვექტორიას უიღბლობის კომპლექსი უჩდება. ეს შეიძლება მოხდეს კიდევ ამბობ ოჯახის ჩარევის, სკოლის ჩარევის, ანუ იმაზე ვისთანაც ხშირად ურთიერთობს, იმიტომ რომ აზროვნების დონეში, ხო, უფრო მეტია აზროვნების დონეში დონე ყალიბდება ძირითადად საკმაოდ პატარა ასაკში, რა. Და ვინაიდან ცოტა შედარებით პატარა ასაკში ყალიბდება აზროვნების დონე, ამიტომ უფრო მეტია გარემოზე წოლა, ვიდრე პიროვნების ინდივიდუალური ძალისხმევა. Ну, შემდეგ ფსიქიკის დონეებში უკვე პიროვნების ძალისხმევა, რა თქმა უნდა, იზრდება, რა, ცოტა უფრო მაღლა ადის, მაგრამ ქვედა დონეში, ანუ აზროვნების დონეში ეს თლიანად, აი თითქმის თლიანად დამოკიდებულია გარემოზე. Ხდება რა? ბავშვი ფიქრობს, რომ ტლანქია, ფიქრობს, რომ ზანტია, ფიქრობს, რომ არ არის ისეთი ეფექტური, როგორც უნდა იყოს და იწყებს რა? ეგუება, ცდილობს შეეგუოს გარემოს თავისი მეთოდით. რას აკეთებს კანის ვექტორი? ის სტრაფია, მოქნილია და ცდილობს უფრო აუჩქაროს. მაგრამ ვიღებთ შემთხვევას, არა ისე, რომ უფრო ეფექტური ხდება, არა, ის აკეთებს არასაჭირო მოძრაობების შესრულებას. Ანუ მაგალითად თუ უნდა გაეკეთებინა ერთი მოქნილი მოძრაობა, ასრულებს ხუთ არასაჭირო მოძრაობას ზედმეტ. Ну, ასეთისგან ვიღებთ, ну, დასრულობაში უიღბლოს კომპლექსს, ეგრეთ წოდებულ, რაც არ უნდა გააკეთოს, არაფერი გამოდის ხელი და მუდმივად ჩქარობს, მაგრამ ყოველთვის აგვიანებს, რაც არ უნდა სამწუხარო იყოს. Ну, მაგალითად გაგზავნის დედა პურზე, ის ბედნიერია, რომ შანსი მიეცა, რომ თავისი სისტრაფე დაამტკიცოს, გაიქცევა, ერთი ფეხსაცმლის ჩაცმა დაავიწყდება, ამობრუნდება, ჩაიცვავს
და ინახავს რომ სხვა ფეხსაცმელი ჩაუწვია, ისევ ამბრუნდება, ჩაიწვას მეორე, ისევ ცალცალია წვია, ამობრუნდება კიდე, შეხედავს რომ აიკა უკუგმა ჩაუწვია, მერე ფული დარჩენია სახში და ნუ როგორც წესი დააგვიანებს. Маш ხო, საკმაოდ მოუწესრიგებელია, მუდმივად რაღაც ავიწყდება, მუდმივად რაღაც რჩება, მუდმივად სადღაც აგვიანებს, მუდმივად სადღაც ჩამორჩება და აი ძალიან მოკლედ ვიღებთ ერთ უიღბლო ტიპს. ხო, ჯერ მეორე შემთხვევა არის აქ კიდე, როცა მშობლები ან გარემოცვა აჩვენებს, რომ იმაზე გენიოსია მოკლედ. Ну, მაგალითად იგივე შემთხვევა, ოღონდ იმის მაგივრად, რომ რა უმაქნის ხა, ჩვენი დიდებული ესრა მედისაჩუქარი გვეყოლე, შენ რა კარგი ყავხარ, შენ ყველაფერი შეგიძლია, შენ ყველაფერი აი ასეთი ძიერი რა გაგვიჩდი და ასეთ შემთხვევაში ვიღებთ სრულიად საწინააღმდეგო სცენარს თავხეთკანის ვექტორიანს. Რა ხდება ამ დროს? Ამ დროს ის საკუთარ თავს აღიქვავს იმაზე მაღლა, ვიდრე რეალურად არის. ანუ იმაზე მეტად, რეალურად ჩვენ რაღაც ტემპერამენტით ვიბადებით. რას ნიშნავს ტემპერამენტი? ეს არის ჩვენი სურვილის ძალა. ის მასშტაბი, რაშიც შეგვიძლია რეალიზაცია, ხო? კანის ვექტორიანები არიან საერთოდ მუდმივ შეჯიბრის რეჟიმში. რამდენად მაღალია მითი რანგი, რამდენად გამომივა, მეორე ვარ თუ მესამე, მოდი შევეჯიბროთ, მოდი დავეტოლოთ, მოდი გავაკეთოთ აბა რაღაც და რომელი მოასწრებთ. ხო და ნუ საშუალოდ ამით ამ შეჯიბრში ყალიბდება რაღაც საშუალო დოზა, რაც მისი შესაძლებლობების ნორმა როგორც ასეთი. Თუ კანის ვექტორიანს მუდმივად შთააგონებენ პატარაობაში, რომ ის დიდებულია, გენიოსია, ღვთაებრივია, თუ არის ვთქვათ ბუნებრივად მეხუთე ადგილოსანი, ნუ ეხლა ეს პირობითობაა რა. Თუ არის ბუნებრივად მეხუთე ადგილოსანი, ის ფიქრობს რომ პირველია. მე ყველაფერი შევიდა, მე მაღლა ვარ, მე ეს და ვიღებთ აი ეგეც რა, თქვენ ვიხართ ჩემთან შედარებით გადაჭიმული, გადატკეცილი სახის ტიპებს, საკმაოდ ესეთი ცოტა ამრეზის, ცოტა ამპარტავანს, აი ადამიანად რო არავის აგდებენ, შეეწინააღმდეგო, შენ როგორ ბედავ, შესაძლოა და უარარაობა რომ მე შემეწინააღმდეგო, შენ ვიხარ ჩემთან შედარებით და ჩემთან კამაზე, შენ რა უნდა მასწავლო, შენ საერთოდ რას წარმოადგენ, ვიხარ საერთოდ? ზის ასე მაგალითად ფანჯარასთან ეწევა სიგავეც, მეორე სართულიდან გადააგდეს პირდაპირ ბიჭოთ, რა თავზე დაეცა, ფეხებზე მგიდია, რომ გაევლო ცოტა ფრთხილად, მე რა, შევერ უნდა გაიარა, როსო შეხედო სადად ის, უსმენს მუსიკას თელხმაზე, მოდის ვიღაც შვილო გეხვეწე ბავშვს ვაძიებ, ფეხებზე მგიდია, ჩემი სახლია, მინდა მოუსმენ, მინდა არა, შენ ვიხარ, რა უფლება გაქვს ჩემს სახლში, გიჩიულებ ეხლავე პოლიციაში, ეხლავე გაეთრია ქედან. Ну, ту, ყველაფერი კარგად წავიდა აზროვნების დონეზე, მაშინ ვიღებთ საკმაოდ ეფექტურ კანის ვექტორიას, რომელსაც კარგად შეუძლია გათვალოს, გაიანგარიშოს, გამოიყენოს ეფექტურობით რესურსები, მისი აზროვნების ფასეულობები არის ნორმაში, ანუ თავჯდომს იქ სადაც უნდა იყოს, არც იმაზე დაბლა, არც მაღლა და კარგად შეუძლია გააკეთოს ის რაც ევალება კანის ვექტორიას, რასაც ნორმალური კანის ვექტორიანი აკეთებს, ანუ იყოს მაგალითად მენეჯერი, ნუ არაფოლოდ მენეჯერი, მაგრამ მოკლედ კარგად აითვისოს რესურსები, კარგად გათვალოს სივრცე, დრო, ენერგია, ინფორმაცია, კარგად განკარგოს. არის კიდევ ერთი რა. მაგალითად საერთოდ კანის ვექტორიანს აქვს პატარა მოცულობის ფსიქიკა, რატო? Რომ წარმოიდგინეთ, რომ როცა ახლა ანალური ვექტორის ფუნქცია არის აღწეროს და დაიმახსოვროს უზარმაზარი წარსული, მთელი საკაცობრიო ისტორია, ხო? ამას ჭირდება ძალიან მოცულობითი ფსიქიკა, ძალიან ტევადი მეხსიერება, ნუ ბოლოს და ბოლოს თავში უნდა ჩაგეტიოს მთელი კაცობრიობის ეს რამდენიმე ათასი წელი. ყველაფერი რაც კაცობრიობას უსწავლია, როდისთვის დაუთქნარებია, ვის რა გაუკეთებია, ვის რა აღმოუჩენია, უნდა გეტეროს. ამიტომ ამას უზარმაზარი მოცულობის ფსიქიკა ჭირდება, ჭირდება რაღაც ტიტანური ნებისყოფა, რომ დაჯდე და ეს ამხელა ისტორია ჩაიტენო თავში. ასევე მომავალსაც, ნუ შეიძლება იმხელა მასშტაბის ფსიქიკა არ ჭირდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა შეგეძლოს მასშტაბური ხედვა სამყაროსი, უნდა შეგეძლოს დაინახო ერთიანი სივრცე, ერთიანი ლანდშაფტი და ამასაც საკმაოდ მოცულობითი ფსიქიკა ჭირდება. კანის ვექტორი არის მოცემული აწყო, წერტილი წარსულსა და მომავალს შორის, დღეს, აქ და ახლა, აი ამ წერტილში, აწყოში. ამიტომ ეს პატარა მოცულობის ფსიქიკა,
Ertim cu patara moțulobi psihica, imitoro, didu zarmazari moțulobi psihicas, arșeudzliaro, camovides, ertrogulat, ucept, arsulidan, da, kada ertu sat poze, ucep arșeudzliaro, halimovalino, dat gama șegus, arari samistui. Eski de amistui sa rezultat, eski ați obriu, am sulebe psihia guos, ekrah da ahlave, ho? Amito patara moțulobi psihica, strabat șezlos adaptația, strabat șezlos gardakna. Amito. Anis Vectorian, arșeudzlia, daituton, tau didi informații, ditchang doma, da, sau la rogorcesic, anis Vectorian, stres out. Aia, anis Vectorian, magali, da, scola și povestea, tu ești priados de viaria, vegetimo sau lebi, cargat sau lobe, șecheva zelia, nu zmezalia, cargat vi sau le, dedico na hega cu etili, vici, ceagaba, vodi ceagaba, de vi sau le. Anis Vectorian, viara, riana se. Ce de vi sau le, viara, riana, nimic, o lasă, ce-mi faci, ți-a rușelua, mohdet? Mere mai da mai se zaliana, ți-a vici helemen, tau didi informații, tau și ceate în vitra. Sau lume, sau alot, are în sau lume, sau lume, nici nu-i zgulistuis, nici ani, ia, e zero, sot, hiani, de da, arcem, si vitor, otkosan, normaluria. Ha? Ce-am tăi sami ani, ce mi-i dis? Vara otkian, bolos, nici nici gamo stole, nici oare ian, ci se, bolos, la salu meu, etica pe tili, ceaga, ha, ori ceaga bare, ohon smoklet, ca ei? Vă trebuie, ho, da, și da, tam, da, se ti mokle psihica. Aia, nebismieri, analiz vectoriani, itchulob, Zuzan Mazar, Cignev, enciclopedie, hdeba profesionali, mere super profesionali, mere mega profesionali, super mega profesionali, da, se șemte. Itchelebent, ha, Zuzan Mazar, informații, tician, tarihebi, erti tarihibu, argamorcet, virodis, daibada, virodis, bokuda, vinsad, tkwa, virat, tkwa, rodis, virat, tkwa. Rai cu avigații strâns, imtrâns, romelcii care condamnali, anzurali, măcule de informații zdrove biarie. Ertim cu vreți auzile velia, imitor, este arsul, avigați am una șeii n-a fost, arunda da i cargosis, rat ce nu i-a acție, et magra. Nu, anal doctorie, holoda care, anal doctorie, schide, rașim ce de va, am hela, avigații tau i gauit helu, ho? Ho, rat mi da, roi ca i ho, macedonele. Co, Macedonelli, co, Beuridai, co, Merea, Gadam Ihtiana, Mașira, me. Este ok, David Hamas, Nicol Sidan, David Bandam de Roi, co, Sakatu, lua mașii dres, ima sa cu el, tot, ca smaci, băi, dar da, ca e timi, si smaci. Ai țarmă uit ginut? Zalian, Marti Vatro, ca nis de analiz, doctorian, tu o dacă zero în portocal. Analiz doctorian, get cu itro, portocal, esaris, citrosov, antagi, și schili, ეს არის ისე რა ქვია მიეკუთება ამ ადამიან კლასიფიკაციას არის ამდენი და ამდენი ლებანი აქვს ამდენი და ამდენი კალორი ამდენი და ამდენი მარცვალი ნუ მოკლედ აღწერს რა ჯიში რა კლასი კალის ვექტორიანი ეს არის ხილი რომელიც იჭმება ღირს ლარი და 20 ლარი და 30 ეხლა წარმოიდგინეთ რომ თელ დედამიწაზე გაწყვა პორტოხალი და დარჩა მხოლოდ 10 ხე თელ დედამიწაზე და ერთი პორტოხალი ღირს მილიონი Tau kitchot, ისევ კანის analiz vectorian, ის არის პორტოხალი. Analiz vectorian, da, ის არის ეს არის პორტოხალი, ციკლოსოვანთა კატეგორია და, ნუ, საბოლოოდ, შეიძლება ინფორმაციის და გადაშენების პირას დგომ. Კანის ვექტორიანისთვის, პორტოხალი ეს სიმდიდრეა, ხალხო. Ეს საგანძურია, ყველაზე ძვირფასი რამეა. Მოაგროვოთ პორტოხლები, ხალხო. Ანტელეგაცია. Ჯერ, შეიცვალა სიტუაცია ის რო გუშინ ყველანაბიჯზე ეყარა პორტოხალი და პებოდა აღარ არის, დღეს გუშინ ჩაულებრივი ხილი იყო, რომელიც სასარგებლო იყო და ნუ ხო, კარგი იყო მაგალითად რაღაცისთვის და რატომაც არა, მაგრამ დღეს უკვე საგანძურია, შეიცვალა, დრო შეიცვალა, შეიცვალა, აღარ გვარგებს ისე ვიმოქმედოთ, როგორც გუშინ მოქმედებდით, ხო? ეს არის ყველაფერში ასე, დრო იცვლება. კაცობრიობა მიდის წარსულიდან მომავლისკენ. Იყო გუშინ რაღაც არის ხვალ რაღაც, მაგრამ დღეს დღევანდელ მოქმედებაა საჭირო, აწყოშია საჭირო, ამიტომ აი აქ და ახლავე თუ კაცობრიობას გამოვსახავთ რაღაც დროის ღერძზე, ხო? როგორც ჯგუფს, რომელიც მიდის წარსულიდან მომავლისკენ, წინ იქნება ურეთრალი, წინამძღოლად. Თავარ ფუნდამენტს შეადგენენ, აი თავარ სხეულს შემადგენელი ნაწილი, მთელი საკაცობრიო ჯგუფის იქნება კუნთის ვექტორიანების მასა. უკან იქნებიან საკმის დამაგვირგვინებელი ბრძენი ანალები. Ai ურეთრალსა და კუნთის ვექტორიანებს შორის შემოკრული იქნება კანის ვექტორიანთა ჯგუფი, რომელიც ეცდება აორგანიზოს ეს კუნთის ვექტორიანების მასა და
მიიტანო სულეთრალი ძალება პუნქტის ვექტორიანი. Წარმოიდგინეთ ჯგუფი, ნუ წარმოიდგინეთ მაგალითად ომ. Რომ და ერთი წუთი წარმოვიდგინოთ, რომ არ არის კანის ვექტორი, ჯგუფში კანის ვექტორი. Ურეთრალი გაცევ ძალებას ჯარო მომხევით და გაიქცა წინ პირდაპირ. Განა პუნქტის ვექტორიანები და ეძახია. Ну, кай белад матва. Ну, ратма онда аналები ბძენები არიან, მოიფიქრები განასა, ბოდი თუ ირჯელოთ როგორ იქცეოდე ხალხო ამ დროს ჩვენი დიდი წინაპრები, ჩვენი დიდი ბაბუები ამბობდნენ, რომ ხო, ამ დროს ურეთრალი გარბის წინ არ ციყურება უკან ჯარი მიდევს მარმოდებს და მომდა ურეთრალი. Უბელადო დარჩენი ჯგუფი გაწმა, რატო? იმიტომ რომ არავინ იყო, ვინც ბელადის ბრძანებას მიიტანდა ჯგუფამდე. Vinți aranjirem, da, vinți dați op, da, halt, organizem, da, masa asta e tot, dar ședa șen da de chitac, ședa șen da ica, tope, ședa șen zarbazne, mi-a muagoret, aba belat bat cu amoca, uite, aba dau, uite, dacă uite, uite, dros, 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 იმიტომ რომ ისინი განან და ამხელა ისტორიის სწავლის თავსიც ხელებენ, ესენი სადღაც მომავალში გვებატიჟებია, რომელიც კაცმა არის ის მოვა თუ არ მოვა, ეს პუნქტის ვექტორიანი ზიან შრომობენ, მაგრამ რითი შრომობენ კაცმა არის, აი ეს ყველაფერი ვიღაცამ უნდა აორგანიზოს. აი ამის ორგანიზატორი არის კანი. როგორია კანური ურთიერთობები? როგორ ურთიერთობენ კანის ვექტორიანები ერთი ერთთან? ზუსტად ისევე, სასარგებლოობის პრინციპით. მე, ნუ როგორც წესი ეს ძალიან გავს ვაჭრობას. Ანუ მე მოგცემ ლარს, თუ შემიძლია მივიღებ ლარი და 20 მაინც, როგორც მინიმუმ. Ანუ მიიღოს მეტი, ვიდრე გაცემს. ნებისმიერი კანის ვექტორიანი აზროვნებს ეფექტურობით. Რას ნიშნავს ეფექტურობა? ეფექტურობა ნიშნავს იმას, რომ ნუ ინდივიდუალურ დონეზე თუ ვილაპარაკებთ, ხო? მე რაღაცას ვაკეთებ. Ანუ ნების გავცემ რაღაც ძალისხმევას, ხო? Ну, მაგალითად, ურთიერთობ თქვენთან ამ დროს. Მე თუ გამარჯობას გეუბნები, ამას სარგებელი უნდა მომიტანოს, თორე ყველა რატო გითხრა გამარჯობა. Მე ხო რესურს ხარჯავ, მე ხო ენერგიას ხარჯავ თქვენთვის გამარჯობის თემაში. Амიტომ რაღაცა უნდა მივიღო თქვენგან რა. ძალიან მარტივია. Მე ჭირდება რაღაც გარკვეული რანგი ჯგუფში, ხო? Მაგრამ ნუ ინდივიდუალურ ურთიერთობებში მე მჭირდება სარგებლის მიღება. Მე თუ არ ვიყავი ეფექტური, ნუ მაგალითად წარმოიდგინეთ, გავეცი ორი პორტოხალი და მივიღე მხოლოდ ერთი მანდარინი, მე წაგებაში დავრჩი. Მაგრამ თუ გავეცი მაგალითად ორი პორტოხალი და მივიღე საზამთრო, ნუ არაუშავს. Აი თუ უკვე იმას რაღაც კარბლომად ფულს შეიძლება საერთოდ ბედიერება. Ურთიერთობების შემდეგ უკვე როცა ინდივიდუალურ ურთიერთობებში ეფექტურობას და ედგვარ გათვლას სწავლობს, მიდის უკვე ჯგუფში, ჭირდება ურთიერთობა ჯგუფთან. Რას ნიშნავს ურთიერთობა ჯგუფთან, ხო? ადამიანი არ არის ინდივიდუალური, ხო? ერთი მხრივ შეიძლება ვილაპარაკოთ, რომ ყველა ადამიანი პიროვნებაა, ცალკე ინდივიდია, მაგრამ მოკლედ რომ ვთქვა, არავინ არ ვერავინ ვერ ძლებს რობინზონ კრუზოსავით რა. Ყველას უნდა ურთიერთობა ჯგუფთან. Ყველას უნდა რაღაც სახის რანგი ჯგუფში. Ну, რანგში ხლა არ გულისხმობ მაინდა-მაინც იმპერატორობას, ну, მაგალითად ანალიზ ვექტორიანს ჭირდება იყოს პროფესიონალი და აღიარონ მისი პროფესიონალიზმი. პატივიცონ იმას, რომ ამან ამხელა ინფორმაცია იცის და ხანდახან რჩევა კითხონ და მადლობა მოუხადონ ამ ბრძენს. ამხელა ბოლო-ბოლო ყველა ხო არის სწავლა, არა მართლა ამხელა ის. ვიღაცამ რაღაც რჩევა ხომ უნდა კითხოს, როცა რჩევას ეკითხებიან ბედნიერია. Ურეთრავს ჭირდება იყოს ბელადი. Realizdes როგორც ბელად კანის ვექტორიანს ჭირდება იყოს ჯგუფში რა. ხო, დაახლოებით მენეჯერი, უცროსი ოფიცერი. ჭირდება რანგი. Რას ნიშნავს რანგი კანის ვექტორიანისთვის? ეს ნიშნავს, რომ მე ვაკონტროლებ უფრო მეტ რესურსს. მე განვკარგავ უფრო მეტ რესურსს ვიდრე გუში. ხო? რა იცვლება იმით, რომ მე განვკარგავ უფრო მეტ რესურსს? იცვლება ის, რომ მე მეტი ფული მაქვს. უკეთეს ქალზე მაქვს წდომა, უკეთეს გოგოს მოვეწონები. Ну, კანური მიდგომა 100-ია. სხვათა შორის ქორწინება, გარიგები ზუსტად კანური მომენტია. Ну, ხო, თუ გავაგრძელებთ, ხო, ამას მეტ რესურს განკარგავ. Მოკლედ რომ ვთქვა, კარგია თუ ხარ ლეიტენანტი, მაგრამ პოლკოვნიკობა უფრო მაგარია, რა.
ერთი მხრივ ხო შეიძლება პასუხისგებლობები ჩაუბია მეტი ტვინის საცხელებელია, მაგრამ ნუ კონსტრუქტორიანები ამას მაინდამაინც დიდად არ უყურებენ, თუ ძალიან განვითარებული არ არის და ის იღებს კონტროლს მეტ რესურსზე, ნიშნავს მეტ წვდომას. ამიტომ თუ კარგად არის და ნორმალურად განვითარებული, ხო? ნიშნავს იმას, რომ ის ურთიერთობს ეფექტურობით, ნუ ცუდად განვითარებული, შეიძლება რაღაც ჯგუფში იღებს რაღაც გარკვეულ რანგს, შეიძლება იმაზე მაღალსაც ვიძრე ეკუთვნის. მაგრამ ეს აი საკმაოდ უსიამოვნო ტიპი იქნება ნებისმიერ შემთხვევაში. Ნუ პირველ ერთ შემთხვევაში უიღბლო და რაღაც ეგეთი თქვი ჩამოშვებული, როგორ არაფერში არ მიმართებს ფაივდება და ასეთი, აი ერთ დღეს რომ აღმოჩნდეს რომ მილიონი მოიგო, როგორც ესი დაკარგავს, გაფლანგავს, წააგებს, რაღაც ისულე დაემართება და როგორც ესი დაკარგავს. მეორე შემთხვევაში მაქსიმალურად ცდილობს მოიხვეჭოს რაც შეიძლება მეტი და საერთოდ არ უყურებს ჯგუფის ინტერესებს, არ ითვალისწინებს დაახლოებით საკუთარი თავის გაფურდოასების გავსება ერთგვარად. ხდება კიდევ რა. Როდესაც კანის ვექტორიანები, როგორც თქვი, ურთიერთობა სასარგებლოების პრინციპით. ამიტომ კანის ვექტორიანი როდესაც იცვლის რაგს, მოდის სიახლის ფაქტორი, ჭირდება უფრო მაღალი რანგის პარტნიორი. ხო, მაგალითად დაახლოებით ასეთი, ჩემი ცოლი კაი ქალია, უყვარო არ, ხო, ზრუნავს ჩემზე, მაგრამ გუშინ კაი იყო, არ გოდა რა, მაგრამ მილიონეს ასეთი ქალი საზოგადოებაში გამოსაჭირა და აღარ შემეფერება რა, მოდი ჩემ შესაფერის მიპოვი რა, ვიღაცას უკეთეს დავითრევ. და ასეთი ისინი აქვთ. Ну, ქალებიც ხშირად კანის ვექტორიან ქალებს აქვთ, რა დახვევეთ ქართული სიმღერა, დღეს თან მიყვარს რა უკვე გაზაფხულის ბრალია, სუფთა კანური მიდგომა. ხო, გუში კარგი იყავი, ალერსიანი, საერთოდ კანის ვექტორიანებს ზნობიარე კანი აქვთ და უყვართ, როცა კანზე ეხებიან, ეფერებიან, ძალიან უყვართ მასაჟი, სპასალონები, კონცენტრირებული შხაპირო ესხმევა სხეულზე. ხო, და კარგი პარტნიორი რატომაც არა, როცა ეფერება, როცა იალერსება მათნასკას, რა ჯობია, ნეტარების პერვალზე არიან, მაგრამ დღეს თუ ჩათვალეს, რომ უკეთესი შეეფერებათ, ის გუშინ ვიღას ახსოვს კაცო, გუშინდელია, წავიდა, ადიოს, ვირფასო, აღარ დამირეკო. წარსულს ჩაბარდა, ხო, და წარსული კიდე კანის ვექტორიანებისთვის არ არსებობს. შორეული მომავალი არ არსებობს და არც ძველი წარსული არ არსებობს. აწმყოში მე მაქვს უფრო მაღალი რანგი ვიდრე გუში, შეეფერება უკეთესი პარტნიორი ვიდრე გუში. რას ვიზავთ? საერთოდ საკმაოდ ისეთი მშობლები არიან კანის ვექტორიანები, მაინდამაინც კარგი მშობლებით ალბათ მიხვდებოდით, რომ როგორც წესი არ გამოიჩენენ განსაკუთრებით კანის ვექტორიანი მამრი. კანის ვექტორიანი მამრისთვის ბევრი შვილი ნიშნავს ბევრ მუქთამჭამეს. ამდენ მუქთა ხორას მე ჩემ კისერზე უნდა ჭამოს, დღანან, თავიან, ღნავიან და ხელის განძრევაც კი არა, გაიზნო თვითონიშოვო, კაცო, მე რა ამათი მონა ვარ? და როგორც წესი ხშირად ტოვებენ, ალიმენტსაც არ იხდიან, სამსახურში კი წუწონობენ. ბავშვებს ბავშვ ჭამა უნდა მომიმატეთ ხელფასი, კაცო, რა იყო ამე შვილი? არა და შეიძლება 7 წელია განხორციელებულია ცხოვრებაში ალიმენტის გადახდა, როგორც წესი თუ კანონმა არ აიძულა, არ გადაიხდის. კანის ვექტორიანი დედები ტვინს უბურყავენ შვილებს ტაბუებით, აკრძალვებით, ეს არ შეიძლება, ეს არ გააკეთო, ვაიმე დედა რამდენს ტრიალებ, აუ დედა ხმა არ ამოიღო, არ ლაპარაკო, არ ის უთქო, არ გაინძრე. პრაქტიკულად აი ასე რჩება შვილი რა. განსაკუთრებით კატასტროფაა კანის ვექტორიანი დედის ხელში ანალის ვექტორიანი შვილი. რატო? კანის ვექტორიანებს აქვთ, როგორც გითხარი, ძალიან პატარა ლიბიდო, ძალიან პატარა ფსიქიკა და ასევე ძალიან საერთოდ ყველაფერს სწრაფად აკეთებენ, ძალიან სწრაფად ჭამენ, აი პატარა თევზებზე ცოტა საგიკინია, ნახევართივ საჭმე შეჭამენ, ნახევარ გუტმასაც ყო დატოვებენ, რაღაც ისეთი, უკვე ბედნიერია. ზუსტად ასევე ტუალეტთან დამოკიდებულებაც შევლენ უცებ და მოითავეს ყველაფერი კავი. ანალიზ ვექტორიანი ძიმე ფსიქიკაა, ძალიან დიდი ლიბიდოა, საკმაოდ ბევრს ჭამენ და ნუ ძალიან დიდ დროს ატარებენ როგორც წესი ტუალეტში. მთელი ლავსთორი აქვთ ანალიზ ვექტორიანებს ტუალეტთან. საათობით ზიან, ხშირად განათლებასაც იღებენ, წიგნებს კითხულობენ, კროსვორდებს ავსებენ და დიდი დრო ჭირდებათ მონელებისთვის. როცა ანალურ ვექტორზე გადავალთ, უფრო დაწვლებით გავივით თუ რატოა ეს ასე,
Magram, nu, ძალიან დიდი დრო ჭირდება თვალე. Ce gata armodgiet, ca ni sectorian de dar, omul spune, ყველა თავისნაირი რაც მიაჩნია, ყველა თავისნაირი უნდა იყოს, და ეს კიდე ეს ნახევარი საათი, ეს ლაწირაკი აგდია გარშოზე. Da, იწება წივილ-ტივილი, ათე კიდროზე, ათე კიდე შეგეული, ათე ხან უნდა იჯდე, და ეს საკმაოდ ძიმე სტრესებს უყალიბებს. Რატო? Analiz sectorian șirdeba, sahme mihuanos bolunde. Sasic oțhlot, auțilebeli analiz sectorianistus, nepismieri, sahme da bolunde. Moi tau, stai. Naționist toalet. Stebara, analiz sectorian, roca, nu e ca ethel tu mohta, asetirame, iar ușa. Roca asetirame, mudmiuat, hdeba, ho, analiz sectorian, psihica și debarul, ma sahme da bolunde, sa șoaleba armices. Mas ar șeuzlia, da, bolul, sacme, da, amito, ai stilul să-i zguarat, i stau lu sa șcariba, ta n-am sa tras ar șeuzlia. Da, gata, fizicuri stresebi, sa ho, vihep, tips, romesat, ar certi, sacme, bolul de mi-o pan, ar șeuzlia, lasa tski, da, iscă, spălea pe șua, zice. Ho. Nu, tu șuli ca inspectorian, ia, nu, mașina era ușa, simitoro, ho, es de da, ca inspectorian, șuli ca inspectorian, da, ubralot. Adaptează ubralul, de fapt, ești aici, gadadis omis gomareba, erasnici nu omis gomareba, mutmiva, daci muli, nu mutmiva, drogor, sam hedrua, se gađi muli, straiva, ești su statistia, mutmiva, ta se gađi muli, da, so, de, am hanagoș, tu ești zaniba, ești su lebuli, so, da, hlo, uite, griera, te da, gađi muli, zaniba, a controle, șuis, șuili, control deba, da, gola, peri, nu, a se tu i se normașia, da? Tu peri chitari? Tu peri chitari. Anu, mandat ramdeni mi-aș fi nu magalitat, analiz sectoriani deda, dacă analiz sectoriani șuil. Nu, aset ce trebuie și analiz sectoriani deda, Robert se simbra lui Tnerul, lui Lopse șuili, ramalit geba, da, șuilo, ide rame cu argind, da, o edit geba, mara, im hela catastrofa, am și-mi trebuie și iar, im toro, analiz sectoriani via, tau da de bune, tau gada cu lui de biari, iar Robert se si, nu ubra lui Tic, tau si probleme via, dar o să analiz sectoriani da, nu hila, tu bere, ubra datul lui ce e hebit. Magram, nu, ai Robert Sesis, ai tot sa-ți inau de go, tipeps, psihotipeps, ai zalian znela, tu gheps, hoela, da? Ai sa tot zalian tu li-a chide tu retrali și li ca usca în inspectoria. Nu, e sa tot. E stilops, ga controlos, maximal urat, maximal urat, ceașul și buacțios, e schide ar control de ba. Nu, dar mă uit, rogor, nu, ga controlul, mă mă oare. Rogor შეიძლება ჩარჩოში ჩასვა მომავალი, ხო? Როგორ შეიძლება ადამიანი როლის ყველა თვისება, მთელი ფსიქიკა მიმართულია მომავლისკენ, თქვენ უთხრათ, რომ რაღაც არ შეიძლება. Ეს უბრალოდ არ ემორჩილება, არ კონტროლდება, არ ჯდება არანაირ ჩარჩოებში და ვიღებთ, რომ ეს მუდმივად ცდილობს გაკონტროლება, ის მუდმივად მიიწევს წინ და ნუ როგორ წესი Iți era, patara tua, nu, ori variante, am sahli de anga ikceva. An, șoblep sa ceunip, sa cu tar rang, sro, me pe vars ma ura. Da, hlo, uite, gheti, moment, iar, uite, și lu, gamar juba, me mama șeni var. Gamar juba, mama, mica, me pe șeni pe la diva, șeni me pe var. Da, teli psihicit, a ceunip, sa cu tar be. Isi ara, o conta, isi ar gai, gotro, uretral, snilov de sro, gaici gimos, gaici imos, an vihat saze, țin dat ghes, țin gada, ara, iz bune privat, beladia, ara prizga că te va arci de baro, s-a putari belado bacion. Ubrau, din de la zlauri psihica abstro, ai automat urat de bani, dațulat gzdobe, biscuiești taos, ai igebe, era să cu atât, mis gavlenas. Anu, nu, țar mă uitgenă, bodima, țira, uretralis, ara, ești, Bodi uretralul vector, ciota, zalian turi tema, da, prodator le vid gani hilotro sau uretral zemi, alt. Bodi am gerat, ca ni se tot dau brunde, timitor oare, ki de la gans a hiluel detalebi. Rogor vitardeba, bodi e hat, mi-u credut, gani vitardeba, da, și eu credut, rogor vitardeba, ca ni sectoria. Nu, s-a tot, ca ni sectoria, ni rogor, tuit are efectul robis psihica. Da, ho, ცდილობს კონდეს რაც შეიძლება მეტი, აკონტროლოს რაც შეიძლება მეტი და ერთ-ერთი თვისება რაც კანის ვექტორიანებს აქვთ არის შური. Შური. Კანის ვექტორიანებს ყოველთვის შურთ მათი
ვისაც მეტია. Ეს გამოდის, ნუ საერთოდ ეს ახლა დესტრუქციული თვისება აშური როგორც წესი და გამომდინარეობს კონკურენციის თვისებიდან და კანის ვექტორიანები ყოველთვის ყველასთან კონკურირებენ. Რას ნიშნავს ეს, ხო? Მე ვეჯიბრები, ანუ ვარ საერთოდ ნუ კანის ვექტორიანი არის უცროსი ოფიცერი, როგორც თქვით, არ არის ბელადი და არის ყოველთვის მეორე. Ამიტომ ცდილობენ მაქსიმალურად, აი როგორც წესი, აცოცებას რაც შეიძლება მაღლა. Ნუ რაც შეიძლება ახლო ბელადის რანგთან რა. Ნუ თუ ხელში შანსი ჩაუვარდათ, რა თქმა უნდა, უარს არ იტყვიან ბელადის რანგის დაითრიონ. Მაგრამ ნუ როგორც წესი ეს თუ ხდება ჯგუფისთვის კარგი არ არის. Ეს მეორე თემაა და ამასაც ცოტა უფრო მოგვიანებით ჯგუფურ ურთიერთობებში განვიხილავთ. Მაგრამ რა ხდება ამ კონკურენციაში, ხო? წარმოიდგინეთ კანის ვექტორიანი პირად შეურაცხყოფა და იკავს, როცა ვიღაცას იმაზე მეტი აქვს. წარმოიდგინეთ ახლა მაგალითად, მე ვარ ჩვეულებრივი რიგითი კანის ვექტორიანი და მყავს დავუშვათ 2010-ის გამოშვებული ოპელი. Და ჩემს მეზობელს ამ დროს მყავს თვალსრევლიანი მერსედესი. Რას ვფიქრობ მე? დამპალო, ჩაძაღდი, რატო მყავს ჩემზე უკეთესი მანქანა? წესით ეს მე უნდა მყოლოდა. Ara ეს ქურდი აშკარად მომიტარა, ყველა გაძარცვა თუ ასეთ მანქანას ვერ იყიდა. Პატიოსანი კაცი ყო ასეთ რაღაცას ვერ იყიდა. Ну, როგორც წესი, ახლა ახაც ორი რაღაცაა. Ну, ეს კონკურენცია, ხო? მოქმედებს შეიძლება როგორც დესტრუქციული შური, ну, მაგალითად ისეთი დაწყებული იქიდან, რომ რაღაც ტალახი დაუგდოს მანქანაზე, გაუჩხაპნოს, ლურსმანი ჩაურჭოს პაკრიშკაში ან რაღაც ეგეთი. Ან მეორე ვარიანტი, თუ კარგად განვითარებულია კანის ვექტორიანი და ყველაფერი ნორმაშია, იწყებს უფრო მოქმედებას, უფრო კარგად, უფრო ეფექტურად, რომ გამოიმუშაოს მეტი. პირველ შემთხვევაში დესტრუქციულია, რომ რატო აქ ამ დამპალს ჩემზე მეტი და მეორე, ჯო ამას ჩემზე მეტი აქვს, ესე იგი ეს ჩემზე ეფექტურია, ჩემზე მეც მუშაო. მოდი მე უფრო მეტად გავიძრევ, უფრო ეფექტურ, ანუ მე რაღაც მაკლია, მე რაღაცას ვერ ვაკეთებ ისე როგორც უნდა ვაკეთებდი. ანუ ერთია ის ჩამოიყვანოს თავის დონემდე და მეორე თვითონ ავიდეს იმ რანგში რა. Ну, ნების, თუმცა ორივე შემთხვევაში როგორც წესი ის ვისაც მეტი აქვს, იმას ეტენება. Rato, imitor roi sasargeblo natsdobia, gavlena aqs, efektoria da modi imastan umegobrob, sheileba damekhmaros, avide karierul kibeze upro maghla. Es nebismieri kan efektorianis psikhikashi devs, ro erdgvarat ai uketesat moklet ro vtkat, es chemze magali rangia da esegi sasargebloa, es tvevitarian da uigbloebi arian. Nu კიდევ ამბობ, ახლა ძალიან ბევრია ინდივიდუალური განვითარების დონეზე დამოკიდებული რა. Და ნუ განვითარებული ხა ავიღოთ მაგალითად კანის ვექტორიანი მენეჯერი, ხო? Ნუ აქ უკვე შეიძლება მენეჯერი ხა ცოტა არც თუ ისე განვითარებულიც გახდეს რაღაც მიზეზის გამო, თუ მაგალითად მოხვეჭე მდგომარეობაშია გახდა, მაგრამ ხელქვეითებთან აქვს მოხვეჭეც და თავხეც როგორი დამოკიდებულება. Აბა ახლა დროზე განიძერით ყველანი, რამდენს ლაპარაკობთ, ნუსუნთქავთ, ფული იხარჯება. Ჩემი რესურსები რა უნდა გამაკოტრო? აბა დავაი ფულს კვილა გიხდით, განიძერით თქვენ უსაქმურებო, თქვენ უარგისებო. განვითარებული კანის ვექტორიანი ასევე ყველას მოუწოდებს, რომ ხო, განიძრონ, იმოქმედონ, იმიტომ რომ მეტი ეფექტურობა, მაგრამ არა ისე რომ დაამციოს. არა, აბა დავაი ჩვენი ჯგუფია ხალხო, იმათა ვეჯიბრები და არ წავაგოთ, იმათა მოგვიგონ. აბა დავაი, დავაი პრემიებიც იქნება ხალხო. Premier, premier, aba premier, vis ginda, ha, gainze, beti gaketit, sheni mas sheejibri, aba iman ar mogastros da, anu tsdilot maksimalurat motivatori ga, motivatsia mitset. Saertot kanis vektorian, patara bavshebsats zalyan chirdebat motivatori ro ragats gaaketo. Es imas ar nishnavs ekla, ratkma unda ro qovel nastavl gaqvetize ktami mitset, es zalyan gaapuchebs da ktamis garaje araperis ar gaaketebe da ro gaizdebian katastrofuli mektameebi iknebian merits. Მაგრამ საერთოდ ჭირდება აჩვენოთ мотиваცია, ანუ კაი მე უნდა ვისწავლო 11 წელი. 11 წელი კანის ვექტორიანი არის საშილად დიდი დრო, იმიტომ რომ მოცემული აწყოა, ხო, წერტილი. რატო უნდა ვისწავლო ჯერ 11 წელი? მერე კიდე როიგებს რომ უნივერსიტეტში უნდა ისწავლოს, კიდე რამდენი წელი საერთოდ გული და არ ყავს. საერთოდ თუნდაც გახდა, ხო? პრაქტიკულად რამდენიმე 15-20 წელს კარგავ სწავლაში. რა ჯანდაბად მინდა ეს, ხო, რატო ვისწავლო? Ანუ ჭირდება რაღაც мотиваტორი, არა რაღაც შორეული 25 წლის მერე. Ანუ აქ დაახლავე დაინახოს რაღაც სარგებელი, რომ ანუ ხელი არ ჩაიქნიოს სწავლაზე, ხელი არ ჩაიქნიოს მოქმედებაზე. რაღაც უნდა დაინახოს, რაღაც უნდა იმოქმედო, ხო? ჭირდება რაღაც, ხო, კაი, 25 წლის მერე მილიონს უშვებ, ხო, ნუ კაი, მაგრამ
ეს ერთი წუთი მეყო ბედნიერებისთვის და 25 წელი რამდენი დროა შეიძლება მოვკვდე დღეს რა მექნება ხალხო ну მაგალითად კარგი იქნება თუ კანისტრუქტორია ბავშვ აი მოტივატორად მაგალითად ყოველდღიურ მოტივატორს რა თქმა უნდა ეს ძალიან საშინელება და გააფუჭებს მაგრამ ну მაგალითად თუ გამოსწრებს კარგად ჩააბარებს უყიდოთ მაგალითად ну ის ნიუთი რა ну მაგალითად ველოსიპედი ეხლა ის პირობითად რო აი არ გავდეს ეს ქრთამს და იყოს როგორც ერთგვარი ხელფასი რა ანუ მისი ძალისხმევის რეზულტატი ახლა წარმოიდგინეთ რა ძალიან შორეული პერსპექტივა კანის დოქტორიანისთვის სტრესია ხო მაგრამ ну თუ ეს ველოსიპედი იქნება მიზანი რომ მაგალითად სემესტრულ გამოცდებს თუ კარგად ჩააბარებს მაი დავით ველოსიპედზე არ არის აქ რა თქმა უნდა ეხლა ну მაგალითად პატარაობაში საყვარელი სათამაშო მანქანა მაგალითად ან რაღაც ხო ის აღიქვავს ამას როგორც არა ისე როგორც ქთამს არამედ როგორც დამსახურებულ გამომუშავებს ოღონდ ერთი რამე აუცილებლად უნდა შეუსრულოთ პირობა იმიტომ რომ თუ პირობას არ შეუსრულებთ კანისტრუქტორიანი ბავშვი ჩათვლის რომ გარშემო ყველა ნაძირალა არავინ არაფერს არ ასრულებს არავინ არაფერს და ის უკვე მაქსიმალურად ეცდება რომ გამოგძალოთ რაღაცნაირად იმიტომ რომ ის ჩათვლის რომ ეს მისი კუთვნილია ხელფასია ერთგვარი და არ მიიღო. ესე იგი, მშობლები მატყუარები არიან. ესე იგი, თუ მშობლები მატყუარები არიან, მე შეიძლება ვიყო მატყუარა. იმიტომ რომ ყველა თუ მატყუარა, მე რატო არ უნდა ვიყო მატყუარა? თან ტყუილით მეც ვიღებ. ამიტომ, ხო, აუცილებელია, რომ თუ კანისტრუქტორიან ბავშვს რაღაცას დაპირდებით, შეუსრულოთ. ოღონდ მაინდამაინც ძალიან ბევრს დაპირდებით, არ არის სასურველი, იმიტომ რომ, ხო, გააფუჭებთ. მეც მოითხოვს. ხო, აუცილებლად მეც მოითხოვს. Ну, როგორც გითხარით, აქ ძალიან მარტივი და პატარა ფსიქიკა. ეგ იმას არ ნიშნავს, რომ დეგენერატები არიან, ისე არ გაიგოთ, რომ ჩუნგები არიან, არა, პირიქით. ძალიან კარგი ლოგიკური აზრი, წინვალე ლოგიკური აზროვნება აქვს. აქვს შესანიშნავი მათემატიკური ინტელექტი, ძალიან კარგად შეუძლია დათვლა, გაანგარიშება, გამოთვლები ძალიან კარგად. კარგად შეუძლია ვერავინ კანისტრუქტორიან ბავშვზე უკეთესი ორგანიზატორი ვერ იქნება, სტრატეგიას, აი მარტივ სტრატეგიებს ვერავინ გააწყობს კანისტრუქტორიან ბავშვზე უკეთესი უბრალოდ ეს აი უზარმაზარი სქეტანიან ციგნებს რომ დაინახავ, სუდად გახდება რა. ნებისმიერი ანალური ისტორია არის რაღაც უზარმაზარი ამხელა ციგნები, ხო? წარმოიდგინეთ, სუდად გახდება ეხლა ამხელა ციგნი, აი ეს მე უნდა ვისწავლო, რა უბედურობაა, ხო? Ну მარტივად სტრესისგან შეიძლება ერთი ორ გვერდსო წაიკითხავს გამონაყარი დაემართება კანზე სტრესისგან უბრალოდ. ხო, ნებისმიერი სტრესი საერთოდ ეროგენულ ზონაზე აისახება და ზე სტრესი პირდაპირ ემჩნევა თქვენ კანისტრუქტორიანს. Ну, პატარა სტრესი სიცითლის სახით, პატარა გამონაყარი. Ну, ზე სტრესის, ну, შეიძლება კარგი ჯანმრთელი ეგზემაც გამოუვიდეთ. Я смизавт ახლა 100 არა. Сидос ბევრი არ იფიქროს, ესე გამო. ვერ ვიტყოდი, რომ ბევრი არ იფიქროს. Убралот თავისებური ფიქრი აქვს, თავისებური აზროვნების მანერა აქვს. Არ არიან ის აი ძალიან დიდი ინფორმაციის მიღებაზე არ არიან გათვლები. გაივლის მარტი მაგალითად 10 წელი უნივერსიტეტში სწავლავს, ურჩევნია გაიაროს მოკლედ ტრენინგი მაგალითად, აი ერთიანი კურსი იმაზე რა ქვია, საოფისე პროგრამების, დაიღოს სერტიფიკატი და აი მე სერტიფიკატი მაქვს. საერთოდ კანისტრუქტორიანებს არ იოლგზებს ეძებენ. ხო, იოლგზებს ეძებენ, ცდილობენ მაქსიმალურად მარტივად გამოძრონ.